Davade Baby Romlebs ჩვენს ბავშვებს ემუქრება ადამიანის თვალისთვის უხილავია. როგორ დავიცოდის საშიში Davade Baby-სგან? არსებობს ის, ვინც Davade Baby-ს თქვენს ბავშვთან მიახლოების საშუალებას არ მისცემს. ეს პირადი მცველია. მას შემდეგ რაც ჩემს ბავშვს აცრა გავუკეთე, მას საიმედო პირადი მცველი ხავს და იცავს ინფექციური დაავადებისგან. გირჩევთ დროულად გაუკეთოთ ბავშვებს აცრები 2-3 და 4 თვის ასაკში. იმუნიზაციის ეროვნული პროგრამა სახელწოდებით საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო გაეროს ბავშვთა ფონდის დახმარებით. აცრები უფასოა. დროული აცრა თქვენი ბავშვის ჯანმრთელობის მცველია.